საჩოლბრ მაგალითი, ასეთი შესანიშნავი ურთიერთობის უკვე გაყრის შემდეგ, კარგი ურთიერთობის მაგალითი არის ჩვენი მარიკა ბაკურაძე, რომელიც დღეს ჩემი რუბრიკის სტუმრის ამპლუაში მოგვევლინა. მოძიურები ძალიან ცოტა ადამიანს ვიცნობ. მარიკა, რომელიც ასე წარმატებით ახერხებს კარგად კარგი ურთიერთობა შეინარჩუნოს. აი მაგალითად, მაყურებელს მინდა უთხრა, რომ მარიკასგან შეიძლება მოისმინოთ, რომ დედამთილთან, რომელსაც ყოფილად არასდროს მოიხსენიებს, იყო ღამე დარჩა, მას საჩუქარი შეურჩია, ან მაგალითად ყოფილი საჩუქარი შემირჩია. თვითონაც საჩუქარი შემირჩია. აბა, ყველამზე პირად ვიცი. ხო, აი, ასევე ყოფილი მეუღლის ახალცოლთან იყო მივიდა ლამის მშობლებას დაესწრო, ბავშვებს რომ კარგი ურთიერთობა აქვს ახალ მამის ოჯახთან, ამაზე არ არის ურთიერთობა. მარიკა, ამას როგორ ახერხებ? იცი, არის ციკა, აბა სხვანაირად როგორ უნდა მოახერხო? ხო, ჯერ ერთი შეკითხვა, რაც შეეხება ოჯახთან ურთიერთობას, ეს ოჯახის დამსახურებაა მათი, იმიტომ რომ სულ ამბობ ხოლმე, რომ ჩემი დედამთილი და მამამთილი, რომელიც სამწუხაროდ ერთი წლის წინ გარდაიცვალა, ისეთ საოცარი ხალხია, რომ უბრალოდ არ შეიძლება მათთან ურთიერთობა გაწყვიტო. და მეგობრებთანაც, ჩვენს კოლეგებთანაც მომეყოლია, რომ მათგან ისეთი ყურადღება და ისეთი მზრუნველობა მესმის და გრძნობ უკვე რამდენი წელია, 17 წელია მე მგონი ამ ოჯახთან მაქვს ურთიერთობა, რომ სხვანაირად არ შეიძლება და ამ სიყვარულს და ამ ურთიერთობას ვერაფერი ვერ გაწყვეტს, რაც არ უნდა მომხდარიყო ჩემს და ჩემს ყოფილ მეუღლეს შორის. და სხვა მხრივ, რა ვიცი, აბა სხვანაირად როგორ ხდება? შენ ამბობ, რომ ეს იმ ადამიანებზეა დამოკიდებული მეტწილად. რა ასაკის იყვნენ ბავშვები, როდესაც განქორწინდით და რამდენად იყო? მე მგონი 3 წლის და 2 წლის, ან 4-ის და 3-ის, მაგრამ უფრო 3 და 2. როგორ აუხსენი, იყო თუ არა ეს პრობლემა მათთვის? აი შენ რა იცი? მე მგონია, რომ მაგასაკში უფრო ადვილი იყო ამ ნაბიჯის გადადგმა, ვიდრე ახლა რომ მომხდარიყო, როცა 14 წლის და 13 წლის არიან და გაცილებით მეტი შეკითხვა აქვთ, ხო? ურთიერთობაზეც, ოჯახის დანგრევაზეც და ასე შემდეგ. და იცი რა იყო, ძალიან მარტივი გზა ვიპოვე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაშორება ხო რაღაც პრობლემები გამოიწვია და ეს პრობლემები სულ წარმოქმნიდა კონფლიქტს და თან პატარები ვიყავით, რომ ერთად გადავწყვიტეთ ცხოვრება და იცი როგორი ასაკი იყო, ასეთ ასაკში 21 წელს ვიყავი, მე მგონი რომ დაიბადა პირველი შვილი ჩემი და მანამდე სტუდენტობის დროიდან ჩვენ შეყვარებულები ვიყავით 3 წელი მეტი და აი ყველამ რო ჩვენი სიყვარულის ისტორია იცოდა უნივერსიტეტში და აი ესეთი სიყვარულიდან გადაიზარდა ეს ყველაფერი ოჯახში, მაგრამ ასეთ ასაკში ჯერ ვერ ხვდები, რომ ოჯახი გაცილებით სერიოზული პასუხისმგებლობა ერთად ცხოვრებაში, მართლა ყველაფერი იცვლება, რაც არ უნდა იცნობდე ადამიანს. და ამ ყველაფერმა ხო წარმოშვა პრობლემები და მივედით დაშორებამდე და კონფლიქტური სიტუაციები რო იყო სახლში, გრძნობდი რომ ბავშვები ამას განიცდიდნენ. და აი მარტივი გამოსავალი, რაც თქვი, უფრო მეტად იყო ის, რომ დაშორების შემდეგ რა მოხდა, რომ ყველა სახლში, სადაც არ უნდა მივიდნენ ისინი, ყველგან კარგი სიტუაცია, არსად კონფლიქტი აღარ არის. ჩემთან არიან სიმშვიდეა, ბებიასთან არიან სიმშვიდეა, მამასთან არიან ახლა ცალკე, სადაც მამას თავის ოჯახი ხელს, იქაც სიმშვიდეა და ანუ მე მგონია, რომ მათთვის ეს უფრო მისაღებია, ვიდრე ყველაფერი იყოს ერთ სივრცეში ჩაკეტილი, მაგრამ სულ იყოს დაძაბულობა. არც მე ასე მიმაჩნია და მგონია, რომ გაამართლა. ხო, ალბათ საუკეთესო ვერსია, როცა შენ შეინარჩუნე სიმშვიდე. ფიქრობდით თუ არა ბავშვებზე ამ შემთხვევაში, რამდენად იყო ეს თქვენი ნაბიჯი ბავშვებისთვის დამაზიანებელი? არა, იმიტომ რომ მაგასაკში ეგეთ რაღაცებს ვერ ხვდები. ახლა ავტომატურად ახლა რო იგივე ნაბიჯს ვთქავდი, ალბათ უფრო ბევრმეს გავითვალისწინებდი. ეს ძალიან საინტერესო ეჭვიანობის ფრაგმენტები თუ იყო. მამას ახალი ოჯახი ყავს. აი ამ შემთხვევაში ბავშვებმა თუ განიცადეს რამე თუ იყო, ან თქვენ როგორ მიაწოდეთ ეს ამბავი? ხო, ეგ მე იც რა გამახსენ და უფროს შვილი პირველად ცოტა დაიბნა და როდესაც ვახო მეორე ცოლი მოიყვანა, რაღაცნაირად შეკითხვა გაუჩნდა, რომ შენ ხო დედა ჩვენი იქნებ, მაინც ანუ მაშინ ჯერ კიდე ცოტა უფრო პატარა იყო და აერია ერთმანეთში ყველაფერი, მაგრამ მას შემდეგ გაცილებით კარგად დალაგდა ყველაფერი. რატომ იცი, რომ ჩემები რო არიან 14 და 13 წლის, ვახოს დანარჩენი შვილები არიან ძალიან პატარები, 2 წლის, 1 წლის და იმ ხელა სხვაობაა, რომ მან ეჭვიანობა ალბათ არ გამოდის. და პირიქით, ჩემი უმცროსი შვილი მაგალითად აი დედასავით უვლის ერთსაც და მეორესაც და ნუ აი სუზრუნავს და მარიკა, შენ რას ურჩევ? ხა ბოლო შეკითხვა მაქვს შენთან, რას ურჩევ ადამიანებს, რომლებიც შორდებიან? რა უნდა გაითვალისწინონ?
ბავშვები ალბათ უფრო უნდა გაითვალისწინონ. მე არ ვიცი, მგონია რომ ვერ გავითვალისწინე, მაგრამ ვურჩევ იმას, რომ გარემოს შექმნაზე ისროვნო ყველაზე მეტად რა. თუ გარდაუვალია დაშორება, ჩვენ შემთხვევაში გარდაუვალი იყო, მაშინ მართლა ის მაინც უნდა მოახერხონ, რომ ეს მოხდეს იოლად, რბილად იყოს ეს ყველაფერი მიწოდებული და თვითონ მიხვდნენ, რომ ასე ჯობია. Дрес рокит хочем швилепс. Твитон исени итквен ро масе джобия, имито ро ахла полафери гацилебит швиди да каргия. Ძალიან карги, эс არის შესანიშნავი. Дашორების შემდეგ карги ურთიერთობის მაგალითი.